14 ნოემბერს მუნიციპალიტეტის ხელოვნების სკოლაში ზიმებიანმა კვარტეტი მიბერიმ კონცერტი გამართა. Აღნიშნული პროექტი კულტურის სამინისტროს ეგიდით გაზაფხულიდან მიმდინარეობს. Კვარტეტმა ამ დრომდე უკვე საქართველოს თითქმის ყველა კუთხე შემოიარა. Რეგიონებში მათ მიერ ჩატარებული კონცერტები კლასიკური მუსიკის პოპულარიზაციას ისახავს მიზნად ახალგაზრდებში, რითაც პროექტს საგანმანათლებლო დატვირთვა აქვს. Ღონისძიებას ხელოვნების სკოლის მოსწავლეებთან და პედაგოგებთან ერთად მოწვეული სტუმრებიც ესწრებოდნენ. Კონცერტს დაესწრო მუნიციპალიტეტის გამგებელი თემურ ჩუბინიძე. Კვარტეტის მიერ ამ დღეს მოცარტის სერენადებთან ერთად შტრაუსის ორი ვალსის ცინცაძის 10 მინიატურა და აზარაშვილის სენტიმენტალური ტანგო იქნა შესრულებული. Კონცერტმა აპლოდისმენტების ფონზე შთაბეჭდილებები ჩაიარა. Ძალიან დიდი მნიშვნელობის და შინაარსის პროექტია. Ჩვენ კულტურის სამინისტროსთან ერთად მოხარულები ვართ, რომ ამაში ღებულობთ მონაწილეობას. Დიდი სიყვარული და დიდი მონდომებით დავდივართ თითქმის საქართველოს ყველა რეგიონში, აი უკვე გაზაფხულიდან მოყოლებული. Და ყველაზე სასიხარულო, მაგრამ ამას მეორე ემოციას ახლავს, ის გახლავთ, რომ ყველა ძალიან უხარია და ყველა თბილად ხვდება. Და მე უკვე კერძო საუბრებში, რა, ჩვენც ჩვენელზეც ვატყობთ, რომ ყველაფერს ამას წლების განმავლობაში ჩვენი რეგიონის მსმენელი ახალგაზრდები განსაკუთრებით მოკლებულები იყვნენ ამას. ეთყობათ კიდევაც. Ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ ჩვენი სიმებიანი კვარტეტი იბერი ღებულობს ამაში მონაწილეობას. ამაყები ვართ, თუ ჩვენ ერთ პატარა აგურს მაინც დავდებთ ამ საქმეში. Და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა თქვენ ესეთი თბილი დახვედრისთვის და ესეთი კარგი მსვენელისთვის. Ჩვენ, რა თქმა უნდა, ძალიან კმაყოფილს ხარ კულტურის სამინისტროს ეგიდით ჩატარებული ღონისძიება. რა თქმა უნდა, მაყურებელი მსვენელი მოკლებული არის ასეთი ამოვნება წლების მანძილზე. აი ესეთი კონცერტები არ ტარდებოდა ხოლმე. ესენი მონაწილეობენ მთელი რაიონის ქალაქებში დადიან და ატარებენ ასეთ კონცერტებს. Ჩვენ მადლობას ვუხდით კულტურის სამინისტროს ასეთი ჩატარებული კონცერტის, ასეთი ღონისძიებისათვის და სრულს გამოვთქვათ, რომ მსგავსი ღონისძიებები ხშირად ჩატარდეს.